გეოპოლიტიკური საყრდენები არიან სახელმწიფოები, რომელთა მნიშვნელობა განისაზღვრება არა მათი ძალით და მოტივაციით, არამედ მათი მგრძნობიარე ადგილმდებარეობით. Geopolitika, geopolitikuri sivrtse, geopolitikuri interesebi, geopolitikuri motamasheebi. Ეს ფრაზები საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე საუბრისას ხშირად ისმის, თუმცა მათი მნიშვნელობა სიღრმისეულ ანალიზს ხშირად მოკლებულია. 21 საუკუნის გლობალიზაციის და მისი თანმხლები გამოწვევების დროს გეოპოლიტიკა ახალ დატვირთვას იძენს, რაც მოსახერხებელი გეოგრაფიული ადგილმდებარეობის მქონე სახელმწიფოებისგან ადეკვატურ პასუხებს მოითხოვს. Რა პოლიტიკურმა პროცესებმა განაპირობა დისციპლინის ჩამოყალიბება და რა გზა გამოია რა დღემდე, სწორედ ამის ახსნა შევეცდებით ახლა. Რა გავლენას ახდენს გეოგრაფიული ფაქტორები ქვეყნების საგარეო პოლიტიკაზე? Სწორედ ესაა საკითხი, რომლის ირგვლივაც ტრიალებს გეოპოლიტიკა. Გეოპოლიტიკა არის მოცემულ ტერიტორიაზე პოლიტიკური ძალის გამოყენების, ტერიტორიისთვის სახელმწიფოთა კონტროლის და კონკურენციის პრაქტიკა. Მსოფლიო არის ფიზიკური სივრცე, გეოპოლიტიკა კი მას პოლიტიკურ სივრცედ გარდაქმნის. Გეოპოლიტიკა დისციპლინა, რომელსაც უყვარს რუკა. Geopolitikis ცნების დამკვიდრება 19 საუკუნიდან ხდება, თუმცა მის საფუძვლებს ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში უნდა ვეძებოთ. Ეს გეოგრაფიული დეტერმინიზმია, სოფლმხედველობითი კონცეფცია, რომელიც მსოფლიოს ხალხების და ქვეყნების სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას გეოგრაფიული ფაქტორებით ხსნის. Geographically determinism's elements are found in antiquity authors' writings. Berzeni ekimi Hippocrates da historikosi Polybiosi, xalxebis ganvitarebas tsxeli da tsivi klimatis shesabamisad khsnidnen da amkitsebdnen rom tsxel klimatshi mtskhovrebi adamianebis zarmatsebi tsivi klimatshi mtskhovrebni ki fizikuri arsebobistvis mebzoli arian da isini ganvitarebis magal dones ver miagtseben. Hippocrates da Polybiosi tsivilizatsiis shesaknelad autsilebel garemot zomier klimats asakhelebdnen. Antikur epokashi politikas geografia pirvelad Platonma da misma mosavlem Aristotelem daukavshires. Platoni fikrobda rom mtian kveqanas martvelobis format demokratia sheesabameba, dablobis kveqnebs ki autokratia. Aristoteles azrit ki patara sakhamtsiposhi martvelobis forma respublika unda iqos didi kveqnistvis monarkia, kholo gansakutrebula didi zomis kveqnistvis imperiuli martveloba shesaperisi. Geografiuli determinizmi ertian konceptsiat chamoqalibda frangi filosofosis da ganmanatleblis Charles Louis Montesquieu-ს შრომებში, სადაც სწორედ გეოგრაფიული დეტერმინიზმის გადმოსახედიდან აიხსნებოდა ქვეყნების პოლიტიკური მართლობის სისტემები და ეკონომიკური განვითარების თავისებურებები. Აღსანიშნავია მონტესკიეს 30-წლიანი შრომის შედეგი კანონთა გონი, რომლის 17 წიგნი ეძღვნება სივრცეზე კლიმატის გავლენას და სახელმწიფოთა მოწყობის ფორმებს. Მონტესკიეს თანახმად, ჭეშმარიტი დემოკრატია მხოლოდ პატარა ქვეყანაში დამყარდება. Საშუალო ზომის ქვეყნებისთვის შესაფერისია მონარქია, დიდი ქვეყნებისთვის კი დესპოტიზმი. Ცალკე აღნიშნვის ღირსია 19 საუკუნეში მოღვაწე რუსული წარმოშობის შვეიცარიელი გეოგრაფი ლევ მეჩნიკოვის მოსაზრებები, რომელიც განვითარების აუცილებელ პირობად წყალს ასახელებდა. მეჩნიკოვმა კაცობრიობის განვითარება სამ ეტაპად გაჰყო: მდინარეული ცივილიზაციები, ძველი ეგვიპტე, შუამდინარეთი, ინდოეთი და ჩინეთი, ზღვის ცივილიზაციები, ფინიკია, საბერძნეთი, კართაგენი, რომი, ბიზანტია, იტალიის ქალაქ-სახელმწიფოები და ოკეანის ცივილიზაციები: პორტუგალია, ესპანეთი, ნიდერლანდები, საფრანგეთი და ინგლისი. Imperialismis განვითარების ეპოქაში გეოგრაფიულმა დეტერმინიზმმა საფუძველი დაუდო რეაქციულ გეოპოლიტიკას. Რეაქციული გეოპოლიტიკის იდეის ფუძემდებლად მიიჩნევა გერმანელი მეცნიერი ფრიდრიხ რაცელი, რომელმაც სახელმწიფო ცოცხალ ორგანიზმს შეადარა. Რაცელი ფიქრობდა, რომ ყველა ცოცხალი ორგანიზმის მსგავსად სახელმწიფო იზრდება და სასიცოცხლო სივრცე სჭირდება, შესაბამისად ტერიტორიული ექსპანსია სრულიად გამართლებულია. Რაცელის კონცეფციაში აქცენტი სივრცეზე, როგორც სახელმწიფოს ძირითად ძალაზეა გადატანილი. ფრიდრიხ რაცელი ფიქრობდა, რომ ქვეყნის დაცემა სივრცობრივი ენერგიის დასუსტების შედეგია. სწორედ აქედან გარდაიქმნა გეოდეტერმინიზმი გეოპოლიტიკად. Უშუალოდ ტერმინი გეოპოლიტიკა სამეცნიერო აზროვნებაში შემოიტანა და დაამკვიდრა ფრიდრიხ რაცელის მოწაფემ შვედმა მეცნიერმა რუდოლფ კიელენმა. Რაცელის მოსაზრებებს კიელენი უმატებს 4 ელემენტს, რაც სივრცესთან ერთად სახელმწიფო სიჯანსაღისთვის აუცილებელი. ესენია: სახელმწიფოს მართვის ფორმები, კრატოპოლიტიკა, ეროვნულ-ეთნიკური ხასიათი, დემოპოლიტიკა, სოციალურ-კლასობრივი ფაქტორი, სოციოპოლიტიკა და მეურნეობის ფორმები, ეკოპოლიტიკა.
სახელმწიფოსთვის უმთავრეს საყრდენად კიელენი ძალას ასახელებს და კანონზე მაღლაც კი აყენებს. კიელენის მოსაზრებით გერმანელებს გეოპოლიტიკური სასიცოცხლო სივრცე ჩრდილოეთი, ცენტრალური და სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპით უნდა შეექმნათ. გერმანული გეოპოლიტიკური სკოლის მთავარი საყრდენი კარლ ჰაუსოფერია. Თავისი მოწაფის ნაცისტური გერმანიის მთავრობის მაღალჩინოსნის რუდოლფ ჰესის მეშვეობით ჰაუსოფერის გეოპოლიტიკურმა იდეებმა ადოლფ ჰიტლერის ექსპანსიონისტურ პოლიტიკაზე უდიდესი გავლენა იქონია. Geopolitikuri ideebis generirebas Karl Haushofferi Münchenis geopolitikuri institutidan axtenda, romelits tavadve daarsa 1922 წელს. Germaneli politikosi tavisi kveqnis mtavare mtrebad sazgvao imperieps, Britanets, Safrangets da Sheertebul Shtatebs sasakhelebda da Evropashi Anglo-Amerikuli potentsiuri dominirebuli gavlenis dabalansebistvis autsirebel pirobad Germania-Rusetis aliansuri hegemonia miachnda. Haushofferi iqo eurazianizmis aktivuri mkhardamjeri da fikrobda rom tu Germania aghmosavlet Evropis gakontroleba shezlebda trul sazgvao zalebs strategiul zonaze kontroli agar eknebodat. Haushofferis mosazrebit aliansshi Italiis da Japonis ჩართვა ევრაზიაზე გერმანიის კონტროლს გააძლიერებდა, რადგან აღნიშნული ქვეყნები სამხედრო საზღვაო ძლიერებით გერმანიის პოზიციებს დაიცავდნენ. Karl Haushofferis გეოპოლიტიკური კონცეფციის ერთგვარ დაგვირგვინებად შეიძლება ჩაითვალოს გერმანია საბჭოთა კავშირს შორის დადებული თავდაუსხმელობის პაქტი, ეგრეთ წოდებულ მოლოტოვ-რიბენტროპის შეთანხმება. Თუმცა როდესაც ადოლფ ჰიტლერი 1941 წელს საბჭოთა კავშირს თავს დაესხა, ჰაუსოფერისთვის ეს გერმანიის თვითმკვლელობის განაჩენი იყო. გერმანიის გეოპოლიტიკური სკოლის თეორიების ერთგვარი კულმინაცია ლებენსრაუმის, იგივე სასიცოცხლო სივრცის კონცეფცია. Პირველი მსოფლიო ომის დროს ლებენსრაუმმა გერმანიის პოლიტიკურ ელიტაში დიდი მხარდაჭერა მოიპოვა, რაც გერმანიის აღმოსავლეთით გაფართოებას ისახავდა მიზნად. პირველ და მეორე მსოფლიო ომებს შორის გერმანელმა ნაციონალისტებმა ლებენსრაუმი თავიანთ პოლიტიკურ ხედვებს მიუსადაგეს, რაც აღმოსავლეთით გერმანული კოლონიური იმპერიის დაარსებას ისახავდა მიზნად. Კონცეფციის თანახმად გერმანელი ხალხის ახალი ბუნებრივი საცხოვრებლის წყარო აღმოსავლეთ ევროპა უნდა ყოფილიყო. Საჭირო იყო სლავების და ლათინების დამარცხება, რადგან მათი აზრით დაბალი და გამოფიტული რასები ადვილად მოგუდავდნენ გერმანული რასის ჯანმრთელ ელემენტებს. შესაბამისად, ლებენსრაუმისთვის ბრძოლა აუცილებელი საშუალება იყო, რომ გერმანია დაცული ყოფილიყო კულტურული სტაგნაციისგან და რასობრივი აღრევის გადაგვარებისგან. ლებენსრაუმი ასევე ითვალისწინებდა აღმოსავლეთ ევროპაში გერმანულ კოლონიზაციას. 1919-1923 წლებში ვაიმარის გერმანიის ეროვნულ პოლიტიკაში ლებენსრაუმის გეოპოლიტიკური გამოყენება კარლ ჰაუსოფერს და მის გეოპოლიტიკის ინსტიტუტს მიეწერება. ეს იყო ულტრანაციონალისტური ინტერპრეტაცია, რომ შური ეზიათ პირველ მსოფლიო ომში განცდილი მარცხისთვის და შეეცვალათ 1919 წლის ვერსალის ხელშეკრულების დიქტატი, რომელმაც გერმანია გეოგრაფიულად, ეკონომიკურად და სამხედრო თვალსაზრისით შეამცირა. Germanel geopolitikosebze daqdnobit natsisturma rejima Lebensraums akhali datorta misca, rats sagareo politikis rasistuli dasabuteba iqo. Soret amis saputzolze daiqo natsisturma Germaniam meori msoplio omi 1939 tsels, romlis shedegi aghmosavlet Evropis sazogadoebis kharzze didi germanuli raikhis ganxortsieleba unda qopiliqo. Germaneli geopolitikosebiskan ganxsvobit Adolf Hitlerma Lebensraumis geografia gazarda da sabchuda kavshiris dasavlet regionebze da Kaukasiazets gaavtsela. Soret es iqo mati gamqopi khazi. ბალტიისპირეთის, რუსეთის, ევროპული ნაწილის და კავკასიის გერმანიზაცია ოპერაცია ბარბაროსათი 1941 წელს დაიწყო. აღნიშნული ტერიტორია ნაცისტურმა რეჟიმმა 4 რაიხს კომისარიატად დაყო: ოსტლანდი, ბალტიისპირეთის ქვეყნები ბელარუსი და დასავლეთ რუსეთი, უკრაინა, იგივე უკრაინა, გარდა აღმოსავლეთ გალიციისა, მოსკოვიენი, მოსკოვის მეტროპოლისი კარელიის და კოლის ნახევარკუნძულის გარდა, რომელიც გერმანელებმა ფინეთს დაპირდნენ და კავკასუსი, ჩრდილოეთ და სამხრეთ კავკასია. მეორე მსოფლიო ომში დამარცხებამ ნაცისტების გეგმები საბოლოოდ ჩაშალა. Karl Haushofferi ფიქრობდა, რომ მისი მოსწავლის რუდოლფ ჰესის გეოპოლიტიკური იდეები ნაციონალ-სოციალისტურმა რეჟიმმა დაამახინჯა. Karl Haushofferi ადოლფ ჰიტლერს არასრული განათლების მქონე ადამიანად მიიჩნევდა, რომელმაც რუდოლფ ჰესის მიერ ახსნილი გეოპოლიტიკური იდეები სწორად ვერასდროს გაიგო. Adolf Hitler-ის გონებაში გეოპოლიტიკის დამახინჯების მთავარ ავტორად ჰაუსოფერი გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს იოახიმ ფონ რიბენტროპს ასახელებდა. ნაცისტური გერმანიის პოლიტიკის სრული კრახის შემდეგ კარლ ჰაუსოფერმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. გეოპოლიტიკამ, როგორც მეცნიერულმა დისციპლინამ, დამატებით იმუცები შეიძინა ამერიკელი სამხედრო საზღვაო ძალების ადმირალის ალფრედ მეჰენის კონცეფციებით, რომელიც ამტკიცებდა, რომ ქვეყნის ძლიერებას ზღვებზე ძლიერი პოზიციები განსაზღვრავს. ეხენის მოსაზრებით, მსოფლიო ლიდერობისთვის ზღვებზე ლიდერობაა საჭირო. ამერიკელი ადმირალის საზღვაო ძლიერებისთვის აუცილებელ კომპონენტებად სამხედრო ფლოტს, სავაჭრო ფლოტს და სამხედრო საზღვაო ბაზებს ასახელებდა.
სხვა ჰეგემონიის კონცეფცია პრაქტიკაში დღემდე ხორციელდება, როდესაც წამყვანი სახელმწიფოები სამხედრო საზღვაო ძალების შექმნას და განვითარებას უზარმაზარ ყურადღებას უთმობენ. ბეჰენი ბრიტანეთის იმპერიის გეოპოლიტიკურ მემკვიდრედ შეერთებულ შტატებს ასახელებდა, რომლის უსაფრთხოებისთვის შესაძლოა საფრთხე შეექმნა მტრულ ძალას ან ძალების ალიანს, რომელმაც ევრაზიის მთავარი ძალის ცენტრებზე ეფექტური კონტროლი მოიპოვა. Ევრაზიის გეოპოლიტიკური პლურალიზმის უზრუნველყოფი ბეჰენის აზრით სწორედ ანგლო-ამერიკული საზღვაო ძალა იქნებოდა. ამერიკელმა ადმირალმა დიდი სიზუსტით განჭრიდა 20 და 21 საუკუნის გეოპოლიტიკური უთანხმოებები. 1910 წელს გამოცემულ ციკლში ამერიკის ინტერესი საერთაშორისო პირობებში ბეჰენმა პირველი მსოფლიო ომი იწინასწარმეტყველა და წარადგინა ის გეოპოლიტიკური პირობები, რამაც მსოფლიო მეორე მსოფლიო ომამდე მიიყვანა. ბეჰენი ამბობდა, რომ გერმანიის ინდუსტრიულ და სამხედრო სიძლიერის ფონზე ბრიტანეთის და გერმანიის მეტოქეობა საფრთხე იყო არა მხოლოდ ევროპისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ასე გრძელდებოდა შემდგომი 35 წლის განმავლობაში. ბეჰენისთვის ადვილად განჭრეტადი აღმოჩნდა მეორე მსოფლიო ომის შემდგომი, ეგრეთ წოდებული ცივი ომის გეოპოლიტიკური რეალობა. ბეჰენი ამტკიცებდა, რომ ექსპანსიონისტური რუსეთი შეერთებული შტატების, ბრიტანეთის, იაპონიის, საფრანგეთის და გერმანიის ალიანსს უნდა შეეკავებინა. სწორედ ასე ხდებოდა 1945-91 წლებში. ბეჰენი ასევე აღიარებდა ჩინეთის ძალის პოტენციალს და დაინახა დრო, როდესაც შეერთებული შტატები შეშფოთებული იქნებოდა ჩინეთის ზრდასთან დაკავშირებით. 1893 წელს ალფრედ მეჰენმა წერილი მისწერა ნიუ-იორკ ტაიმსის რედაქტორს, რომელშიც შეერთებული შტატებს ჰავაის ანექსიის რეკომენდაციას აძლევდა, რაც ჩრდილოეთ წყნარი ოკეანეთის კონტროლისთვის პირველი აუცილებელი ნაბიჯი იქნებოდა. ბეჰენს ჩინეთის შეერთებული შტატების პოტენციურ გეოპოლიტიკურ მეტოქედ წარმოედგინა. ჩინეთის პოლიტიკური და სამხედრო ლიდერები არ მალავენ თავიანთ სურვილს, რომ შეერთებული შტატები, როგორც დომინირებული ძალა, აზია-წყნარი ოკეანეთის რეგიონიდან გააძევონ. საზღვაო ძალებით პეკინი ვაშინგტონს ჩამორჩება, თუმცა ამ მიმართულებით ჩინეთის სწრაფვა უკვე თვალშისაცემია. საზღვაო და კონტინენტური გეოპოლიტიკური ცენტრების დაპირისპირება კარგად ჩანს დისციპლინის ერთ-ერთ გამორჩეულ მკვლევართან, ჰალფორდ მაკინდერთან, რომელმაც გეოპოლიტიკურ ჭრილში მთელი მსოფლიო მოხაზა. თავის შრომაში ისტორიის გეოგრაფიული საყრდენი წერტილი, მაკინდერი ამტკიცებს, რომ მსოფლიო ისტორიის განვითარების გეოგრაფიული ცენტრი ჰარტლენდია, იგივე შუაგული ვიწა. 1919 წელს მაკინდერმა ჰარტლენდის ზონა განავრცო და მას საბოლოო სახე მისცა, რომლის შემადგენლობაში შედის რუსეთი, ჩინეთი, მონღოლეთი, ირანი, ცენტრალური აზია, კავკასია, ბალკანეთი, აღმოსავლეთ ევროპა, ბალტიის ზღვის აუზი, ფინეთი და შვედეთი. მაკინდერს ეკუთვნის ცნობილი ფორმულა: ვინც მართავს ჰარტლენდს, ბრძანებლობს მსოფლიო კუნძულზე, რაც ევრაზიას და აფრიკას აერთიანებს; ვინც მართავს მსოფლიო კუნძულს, ბრძანებლობს მთელ მსოფლიოზე. მაკინდერის მიზანი იყო წარმოეჩინათ სახმელეთო იმპერიების, რუსეთის და გერმანიის პოტენციური საფრთხე საზღვაო იმპერიის დიდი ბრიტანეთის მიმართ. ინგლისელი მეცნიერი ამტკიცებდა, რომ გერმანია და რუსეთი აღმოსავლეთ ევროპაში არ უნდა გაბატონებულიყვნენ და სახიფათო იქნებოდა მათი შესაძლო ალიანსიც. 1919 წელს ვერსალის ხელშეკრულების შემუშავებაში ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრ დევიდ ლოიდ ჯორჯის მრჩევლის რანგში მონაწილეობას მაკინდერიც იღებდა, სადაც შეთანხმდნენ, რომ გერმანიას და რუსეთს შორის ერთგვარი ბუფერული ზონა უნდა შექმნილიყო. ფინეთის, ბალტიისპირეთის ქვეყნების, პოლონეთის, ჩეხოსლოვაკიის, რუმინეთის სახელმწიფოების გამოჩენა სწორედ ამის პრაქტიკული გამოვლინება იყო. აღსანიშნავია ჰალფორდ მაკინდერის 1924 წელს გამოქვეყნებული წინასწარმეტყველური თეორია ატლანტიკურ საზოგადოებაზე, რომელმაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ფორმა მიიღო. მაკინდერი ამტკიცებდა, რომ ევრაზიის ცენტრის ძალის კომპენსირება დასავლეთ ევროპის და ჩრდილოეთ ამერიკის ალიანსს უნდა მოეხდინა. მაკინდერისგან განსხვავებით მსოფლიო საყრდენ წერტილად რიმლენდს ასახელებდა ნიკოლას ფაიკმენი. რიმლენდში მეცნიერი კონტინენტურ ევროპას, ახლო აღმოსავლეთს, ინდოეთს, ჩინეთს და ინდოჩინეთს მოიაზრებდა და ამბობდა, რომ კულტურული და ცივილიზაციური იმპულსები სწორედ ამ ზონიდან მოდიოდა. მაკინდერი და ფაიკმენი საუბრობენ ეგრეთ წოდებული გარე ნახევარმთვარის გეოპოლიტიკურ სარტყელზე, რომლის შემადგენლობაში ბრიტანეთი, ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკა, იაპონია, აფრიკა და ავსტრალია შედიან. ორივე მეცნიერი ამტკიცებდა, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჰარტლენდის და გარე ნახევარმთვარის ქვეყნები გავლენის მოპოვებისთვის ბრძოლას სწორედ რიმლენდში დაიწყებდნენ. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მოვლენები სწორედ ამ სცენარით განვითარდა: კორეის მიმდინარე კონფლიქტი, ირანის 1946 წლის კრიზისი, ორივე ომი ინდოჩინეთში, ტაივანის ყურის კრიზისები, ვარშავის ბლოკის დაშლა და დასავლურ პროექტში ინტეგრირება, პოსტსაბჭოთა სივრცეში არსებული გეოპოლიტიკური კონკურენცია ამას ადასტურებს.
მეორემ სოფლიო ომის შემდეგ არაერთმა მეცნიერმა გეოპოლიტიკური თეორია გერმანული გეოპოლიტიკის მილიტარისტულ ხედვას და ლებენსრაუმის სამხედრო პოლიტიკურ კონცეფციას დაუკავშირა. Თითქმის 40 წლის განმავლობაში სათაურით გეოპოლიტიკა არც ერთი წიგნი არ გამოსულა, თუმცა არაერთი ქვეყნის საგარეო პოლიტიკა სწორედ გეოპოლიტიკური მიზნებით და ამოცანებით იწარმოებოდა. Ეს იყო კონკურენცია გავლენის სფეროებისთვის. Მაგალითებად შეგვიძლია დავასახელოთ 1940-იანი წლების ბოლოს ერთებული შტატების შეკავების პოლიტიკა და ვაშინგტონის მიდგომა ჩინეთის მიმართ 1960-იან წლებში, კუბის ირგვლივ არსებული ვითარება საბჭოთა კავშირისთვის და საფრანგეთ-ინგლისის ჩართულობა სუეცის კრიზისში. Გასული საუკუნის 60-იან წლებში აკადემიურ სივრცეში და საგარეო პოლიტიკაში გეოპოლიტიკის დაბრუნება ერთ მნიშვნელოვნად უკავშირდება შეერთებული შტატების ყოფილ სახელმწიფო მდივანს და ეროვნული უსაფრთხოების მრჩევალს ჰენრი კისინჯერს. საბჭოთა კავშირთან დაძაბულობის შემსუბუქება, ჩინეთთან ურთიერთობების აღდგენა და აქტიური ჩართულობა ვიეტნამის ომის დასრულების მიზნით. ესაა მისი გეოპოლიტიკური კონცეფციების შედეგი, რომელიც საბჭოთა კავშირზე დიპლომატიურ ზეწოლას, ეგრეთ წოდებული ჩინური კარტის გათამაშებით ცდილობდა. Kissinger-ი ამტკიცებდა, რომ რუსეთი მაკინდერის ჰარტლენდზე მდებარეობს და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იმპერიული ტრადიციის მემკვიდრეა. Ამიტომ შეერთებულმა შტატებმა ექსპანსიონიზმის გრძელი ისტორიის მქონე ქვეყანასთან ძალაუფლების გლობალური ბალანსი უნდა შეინარჩუნოს. Kissinger-ი საფრთხეს ხედავს რუსეთ-გერმანიის პარტნიორობაში და ამტკიცებს, რომ შეერთებული შტატების გარეშე ბრიტანეთი და საფრანგეთი გერმანიას და რუსეთს ვერ გაუმკლავდებიან. Ევროპის გარეშე კი შეერთებული შტატები შესაძლოა ევრაზიის სანაპიროებთან არსებულ კონძულად გადაიქცეს. Nicholas Pikeman-ის ევრაზიული ხედვა მტკიცედ დადასტურდა ჰენრი კისინჯერის შემდეგი ფორმულირებით. Ევრაზიის ორ ძირითად სფეროზე, ევროპაზე და აზიაზე ერთი ძალის გაბატონება ამერიკის სტრატეგიული საფრთხეა. ამ საფრთხეს წინააღმდეგობა უნდა გაეწიოს, თუნდაც ეს ძალა კეთილგანწყობილი იყოს, რადგან თუ კი ოდესმე განზრახვა შეიცვალა, ამერიკის შეერთებული შტატები აღმოჩნდება უაღრესად დასუსტებულ მდგომარეობაში წინააღმდეგობის გაწევისთვის და ვერ შეძლებს მოვლენების ფორმირებას. ამერიკის ლიდერების მთავარი ინტერესია შეინარჩუნონ ძალთა ბალანსი ევრაზიაში. Halford McIndoe-ის და Nicholas Pikeman-ის გეოპოლიტიკური ტრადიციის გამგზელებელია ამერიკელი დიპლომატი და პოლიტოლოგი ზბიგნევ ბჟეჟინსკი. Სწორედ ბჟეჟინსკია გეოპოლიტიკური პროექტის სამხრივი კომისიის ორგანიზატორი, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკას, დასავლეთ ევროპას და იაპონიას შორის მჭიდრო თანამშრომლობის ხელშეწყობას ისახავს მიზნად. ბჟეჟინსკის აკადემიურ სივრცეში შემოაქვს ტერმინი გეოპოლიტიკური საყრდენები, რომელსაც მნიშვნელოვანი გეოგრაფიული მდებარეობა აქვს. ბჟეჟინსკის ცნობილი შრომა „დიდი საჭადრაკო დაფა“ პოლიტიკურ ორიენტირებს ისევ ევრაზიისკენ მიმართავს. ცივი ომის შემდეგ პირველად ევრაზიულ ურთიერთობებში არბიტრად არა ევრაზიული სახელმწიფო გამოჩნდა. ამერიკელი დიპლომატისთვის ევრაზია ჯერ კიდევ მეგაკონტინენტია და საჭადრაკო დაფის დოქტრინა მიზნად ისახავს, რომ ამ მეგაკონტინენტის გაერთიანება არ მოხდეს. Ევრაზია არის ჭადრაკის დაფა, რომელზეც გლობალური პირველობისთვის ბრძოლა გრძელდება და ეს ბრძოლა მოიცავს გეოსტრატეგიას, გეოპოლიტიკური ინტერესების სტრატეგიულ მართვას. ამერიკისთვის მთავარი გეოპოლიტიკური პრიზი არის ევრაზია და ამერიკის გლობალური პირველობა პირდაპირ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენ ხანს და რამდენად ეფექტურად შენარჩუნდება მისი უპირატესობა ევრაზიის კონტინენტზე. გასული საუკუნის 90-იან წლებში ჰენრი კისინჯერის წიგნმა „დიპლომატიამ“ და ზბიგნევ ბჟეჟინსკის წიგნმა „დიდი საჭადრაკო დაფა“ ანგლო-ამერიკული გეოპოლიტიკური თეორიები ისევ ააღორძინა. აკადემიურ დისკუსიებში გეოპოლიტიკამ თავის ადგილი გეოგრაფიაში ახალი რეალობის გაჩენის შემდეგ დაიბრუნა. ცივი ომის დასრულებამ ლიბერალური იდეალიზმი გააძლიერა და შემოიტანა ისეთი ფრაზები, როგორიცაა საზღვრების შემცირება ან გაქრობა, გლობალიზებულ მსოფლიოში გეოგრაფიის მნიშვნელობის დაკარგვა და სხვა. Francis Fukuyama ამტკიცებდა, რომ დასალური ლიბერალური დემოკრატიის ტრიუმფი და თავისუფალი ბაზარი უნივერსალური სახელმწიფოს ახალ ფორმას განსაზღვრავდა, სადაც გეოგრაფიას ნაკლები მნიშვნელობა ექნებოდა, საზღვრები უსარგებლო იქნებოდა და ეროვნული საკითხი კი უფრო მეტად ერთგვაროვანი. ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ახალი თაობის საფრთხეები, ორგანიზებული დანაშაული, ტერორიზმი და სხვა არასახელმწიფო აგენტები იქნება უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე სახელმწიფო, როგორც საფრთხის მთავარი წყარო და მასზე დაფუძნებული უსაფრთხოების ძველი მოდელი. ეს ახალი მსოფლიო ახალი გლობალიზაციური საფრთხებით სახელმწიფო სუვერენიტეტს წაართმევდა, საფრთხეები, რომელიც საზღვრებს პატივს არ სცემს.
ამის მიუხედავად სახელმწიფოს როგორც მთავარი გეოპოლიტიკური სუბიექტის მნიშვნელობა არც გლობალიზაციის ეპოქაში დაკნინებულა და გეოგრაფიული ფაქტორების ერთმნიშვნელოვნად ჩამოწერა შეუძლებელია. ამის ნათელი დადასტურებაა დღესდღეობით მსოფლიოში კორონავირუს COVID-19-ის ეპიდემიური აფეთქება, როდესაც სახელმწიფოების საზღვრებს კეტავენ, იზღუდება ადამიანების თავისუფალი გადაადგილება და გლობალურ ეკონომიკას მნიშვნელოვანი პრობლემები ექმნება. ასევე აღსანიშნავია კონფლიქტებისგან გამოწვეული მიგრაციული ნაკადები და მასთან დაკავშირებული შეზღუდვები ეროვნულ დონეზე. ამჟამად გეოპოლიტიკური კონკურენციის ინსტრუმენტები შეიცვალა. მოწინავე ეკონომიკები ოპონენტის შიდა პოლიტიკის დაზიანების მიზნით კიბერშეტევებს, შენიღულ ფინანსურ გავლენას და დეზინფორმაციას იყენებენ. არასტაბილურ ზონებში კვლავ გამოჩნდა მოძველებული მარიონეტების ომი, სადაც ფულით, იარაღით, დაზვერვით და პოლიტიკური მხარდაჭერით გაძლიერებული ეროვნული თუ ტრანსნაციონალური სამხედრო ჯგუფები პოლიტიკური და ტერიტორიული კონტროლისთვის იბრძვიან. Ახალი გეოპოლიტიკური კონკურენცია მწვავე დგას შემდეგი საკითხების გარშემო. Რამდენად ძლიერად მიაწვევა ჩინეთი აზიას და რამდენად ძლიერი იქნება შეერთებული შტატების პასუხი. Რა მასშტაბის არასტაბილურობის გავრცელებას ეცდება რუსეთი ევროპაში ან სხვა რეგიონების კონფლიქტურ წერტილებში და იმუშავებს თუ არა შეერთებული შტატები ევროპასთან ამის შესაკავებლად. Რამდენ სტაბილურობას ან არასტაბილურობას შეიტან შეერთებული შტატები ახლო აღმოსავლეთში და რომელი სახელმწიფოები ისარგებლებენ რეგიონში სახელმწიფოთა ურთიერთობების ცვლილებებით. Ბოლოს საქართველო, რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გეოპოლიტიკური ფუნქციის გაძლიერებას ცდილობს და რომლის ადგილი მსოფლიო რუკაზე ერთ-ერთი გეოპოლიტიკურ საყრდენად შეიძლება განისაზღვროს. ევროპის და აზიის გზაჯვარედინი ცივილიზაციათა კვეთის ადგილი, რომელიც აზიური ენერგორესურსების ევროპაში ტრანზიტთან ერთად საზღვაო სანაპიროთის იპყრობს მსოფლიოს ყურადღებას. საქართველოს ჩინეთის ახალი აბრეშუმის გზის პროექტში ერთვება, რაც მის გეოპოლიტიკურ დატვირთვას უდაოდ ზრდის, თუმცა კონფლიქტური ზონები ყოველდღიურად გვახსენებს გლობალური გეოპოლიტიკური კონცეფციების მოქმედებას, როდესაც დიდი ძალები სხვა ქვეყნის ტერიტორიის გაკონტროლებაზე უარს არც თანამედროვე ეპოქაში ამბობენ. ამის მიზეზები კი ისევ გეოპოლიტიკაში უნდა ვეძებოთ. President Putin said, პუტინმა თქვა, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა უდიდესი გეოპოლიტიკური კატასტროფა იყო. რუსეთი ბევრ ქვეყანას ხედავს კლასიკური გეოპოლიტიკური ტერმინით, რომ ვთქვათ, როგორც გავლენის სფეროებს. ეს პრობლემატურია. გავლენა ხშირად ნიშნავს დესტაბილიზაციას, ჩარევას, შიშის და მღელვარების განცდის კულტივაციას. სწორედ ამიტომ შეხვდა ბევრი ევროპული ქვეყანა ყირიმის ანექსიას განგაშით. Რუსეთის გადმოსახედიდან საბჭოთა კავშირის ნგრევით მათ ტერიტორიები დაკარგეს. ამ დროს ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ნატოს და ევროკავშირის წევრები არიან. შემდეგ გაქვს ომი საქართველოსთან, სადაც რუსებმა ოკუპაცია დაიწყეს და გავლენა გააფართოვეს ავტონომიურ რეგიონებში. ეს შემაშფოთებელია, მაგრამ რუსეთის პოზიციით ეს არის საპასუხო მიწოლის ნაწილი მისთვის ევროკავშირის და ნატოს ოპორტუნიზმზე. რუსეთი გამძინვარებული იყო 2011 წელს ლიბიის მოვლენებით და თვლიდა, რომ ნატოს წევრებმა ის მოატყუეს. ეს არის გადაწყვეტილება, რომ რუსეთის დიდი ძალის სტატუსი აღდგეს. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ფრონტის ხაზზე იმყოფებიან. მანერას, რომლითაც სახელმწიფო მსოფლიოში ორიენტირებს, გეოპოლიტიკური კოდექსი ეწოდება. ყველა ქვეყანა განსაზღვრავს თავის გეოპოლიტიკურ კოდექსს, რომელიც ხუთ განგარიშებას მოიცავს. Ვინ არიან ჩვენი ამჟამინდელი და პოტენციური მოკავშირეები? Ვინ არიან ჩვენი ამჟამინდელი და პოტენციური მტრები? Როგორ შეგვიძლია შევინარჩუნოთ მოკავშირეები და გავზარდოთ პოტენციური მოკავშირეების რაოდენობა? Როგორ შეგვიძლია დაუპირისპირდეთ ჩვენ ამჟამინდელ მტრებს და მზარდ საფრთხეებს? Როგორ ვამართლებთ 4 გაანგარიშებას ჩვენ საზოგადოებაში და გლობალური თანამეგობრობის მიმართ? გეოგრაფიულ ზონაში, სადაც გეოპოლიტიკური ინტერესები მუდმივად კვეთს ერთმანეთს, საქართველოსთვის მნიშვნელოვანია მაქსიმალური სიზუსტით სადოს გეოპოლიტიკური კოდექსის განსაზღვრა. Და ბოლოს კრიტიკა. Ბევრი მეცნიერი გეოპოლიტიკას მეცნიერებად არ აღიარებს და მას უფრო პოლიტიკური პროცესის შედეგად მიიჩნევს. Თუმცა ისტორიამ აჩვენა, რომ დისციპლინით ორიენტირებამ ბევრი ქვეყნის საგარეო პოლიტიკას და გლობალურ პროცესს თავის კვალი დაატყო და მსოფლიო პოლიტიკა ახლებურად გადააწყო.